Партия თავისუფალმა საქართველომ იმერეთის 6 საარჩევნო ოლქში მაჟორიტარობის კანდიდატები წარადგინა. Партиის ლიდერმა კახა კუკავამ ქუთაისის ოფისში გამართულ ბრიფინგზე მაჟორიტარი დეპუტატების კანდიდატებად წალტუბოს რაიონში ავთან დილიოსელიანი, ხონში ზაზა შერმადინი, ბანში გივი ლორჩქიფანიძე, ზესტაფონში ელგუჯა კვეტენაძე, სამტრედიაში დავით ნადირაძე და ტყიბულში მერა ბაბუხაბია წარადგინა. Კუკავამ კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ ზადარის ქართულ ოცნებასთან ერთად ნებისმიერ საარჩევნო ოლქში ნაციონალური მოძრაობის წინააღმდეგ საერთო კანდიდატზე შეთანხმდეს. Ჩვენ დიდი იმედი გვაქვს, რომ საქართველოს მოსახლეობის ის დიდი სერიოზული ნაწილი, რომელიც მიიჩნევს, რომ საქართველო უნდა იყოს რეალურად დამოუკიდებელი ქვეყანა, რომელიც ეროვნული ინტერესების მიხედვით განვითარდება და არა ამერიკის 51 შტატი, ჩვენ იმედი გვაქვს, რომ საქართველოს ეს ნაწილი, ეს მოსახლეობისა მოუბრუნდება 1 ოქტომბერს და შემოხაზავს ნომერ 1-ს თავისუფალ საქართველოს. ძალიან ბევრი პრობლემაა რაიონში. დიდი მიგრაცია, თითქმის ყოველი მესამე ოჯახიდან ოჯახის ერთი წევრი ეკონომიკური გაჭირვების გამო წასულია საზღვარგარეთ სამუშაოდ. ხალხს არ აქვს სამუშაო ადგილები.